ახლავს მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. ესე იგი გუშინდა დილის ვლოგს წირთავდი, რა ვიცი. რამდენი ხანი, არ ვიცი, მთელი დღე ფაქტიურად. ნახეთ, გუში მიყიდე. ესეთი პატარა ჩებურეკები. ალბათ გასინჯული გექნება. ჩაიბურექს გავს, მაგრამ ამის პრობლემა იმაშია, ასე ვთქვათ, რომ წვენი არ აქვს, მაგრამ უგემური არა, მე მომწონს. და ყველი პრეზიდენტის ედამი 36 ლარის ნაცვლად 24 ლარი ღირდა. აი ძი გიყვართ რა თქვენ ეს ყველები. თუმცა მე მგონი ჩვენი ზოგი უფრო გემრიელია. რა სიტყვით? თუმცა ესეც კაია. ეს ყავა მოვადუღე, ის საშინელი ყავა, აქრო ვიყიდე, დავაფქვევი. ნახეთ რა მხოლოდ ნალექი ახდა. თავდაბში არ აღარაფერი. უშაქრო. ამიტომ უნდა მივატანო ამენდემსი. ჩავდე. ავტომატურად გაგრძელებადი მხიური ლიმიტო ინტერნეტი. რა დავისვენე? ანუ სულ მიშიში მქონდა, რომ ისევ ჩამომეჭდა თანხას. ახლა დამთავრდება, გააგრძელებს ისე. თავარია ფიზიო ჩავა გამორთვა და მოვიწყე. ეს მოხრბლულია. დიას ჯე მოხრბლული იყო, მერე მზე იყო. ისე მოიხრბლა. გამრიელია. ეს ვიყიდე იდეაში ღვინოსთვის. ნახეთ ვარდისფერი ღვინო. თავში ვერ დავლიეთ უყურეთ რა გაქამდე ხო? ამიტომ რაღაცნაირი უცნაური გემოა. ესე იგი ზედი რაღაცები აწერია, რომ ძალიან ისეთი, ნახეთ, საფერავი როზე გამზადებულია საფერავის ჯიშის ნარჩევი ყურძნისგან. გამოირჩევა ნაზი, ელეგანტური და მდგრადი გემოთი, წითელი კენკრის ტონებით. აქვს ვარდის სასიამოვნო სურნელი, მსუბუქად იგრძნობა სანელებლების და ღვიის გემო. კარგია ყველთან, ზაფხულის სალათებთან, თევზეულთან, მსუბუქ ცივ საუზმესთან, ასევე ხილთან. ეს ყველი მაგისტვის ვიყიდე, მაგრამ სურნელიც კაი აქვს, მაგრამ რაღაც არ ვიცი რა, მაგრამ რაღაც ნიტო. თქვენ ზურდას გამომწერებს ვეკითხები, თუ სვავთ ხოლმე და რომელი ფირმისა, თქვენ რომ მე მითხეს ბადაგონი კაია და ბადაგონს ვოდი კიდე, იცით რომ მოსვავდი? ძალიან მომწონდა, წითელი, ტკბილი, აი
ჩოლებრივი შტაპარით ესეთი კი რო არა, აქ ამ ჩოლებრივი გას ის როა გასახსნელი და ამაღარ მახსოვს რა ქვია მაგას, აღარ მხვდება რატომღაც მაღაზიებში და წარწერები აქვს ხოლმე ძალიან საყვარელი. ანუ ვითვის რომელი ღვინოა. გამოვიდა რა როდესაც ვსაუბრობთ. თმა დავიბანე. ცალკე, თანი ცალკე. რამდენიმე ნივთი გავეცხე. ბუნებრივად ამიგროვდა გასაერთხი რაღაცები. საერთხი მანქანაში გაიშვე. მიჩაურიო ხარ. ძნელია. მე ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ არ საერთოდ გამირეცხია ისე. არ მირეცხია, ასე ვთქვათ, ხელით. კი გამირეცხია ერთჯერ, მაგრამ არ მირეცხია ხელით. ეს არის ჩემი საყვარელი M&M-ი იმითი, რა ქვია, თხილი. ეს მიყვარს მე, ვისაც გიყვართ ასეთი M&M-ი, like. M&M-ს ქონდა ძალიან აქცია კარგი. ჩემ. გინდა? არა. უბრალოდ ხარ მიმართა. აი, რა გინდა? არა, მაგრამ. M&M-ს ქონდა აქცია. 99 ლარი იყო თითო M&M-ზე. 3 ლარი ვიყიდეთ. ეს დამიტოვეს ბავშვებმა. უსა დამიტოვა ანდრიამ, ხო ანდრუს? არა. თორნიკემ? ხო. თორნიკემ. მე არ მყავს შავი. ანუ მარტო შოკოლადით რო. ესეთი მიყვარს. ძალიან კარგი აქცია ქონდა. ანუ 99-ით რაც იყო და კიდევ კარგი რაც ქონდათ ის იყო, რომ აქვთ გათამაშება. დამავიწყდა საიტი. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ეს იყიდი თუ არა, შეგვიძლია შეხვიდე იმ საიტზე. M&M-ის საიტია, M&M-ს ბათუმი რაღაცა ეგეთი ქვია. და თამაშდება რაღაცეები, ანუ დელფინარიუმის ბილეთები, M&M-ები, კიდე ფოტოაპარატი და კიდე რაღაცეები. ანუ მიუხედავად იმისა, იყიდე თუ არა, ანუ მე მომწონს ძალიან აი ეგ, რომ მიუხედავად მაგისა, ეგა ძალიან საკაიფო. და ჩვენ და ხარგორიო. ხოლკედა უფასო ლაშები იყო. ხო, აი გვინდა და ქოლგის ყიდვა. უი. მომიტანთ აბა ქოლგა აქვს. მზის ქოლგი. ანუ მზე დღეს არ გამოვიდა. ვიღავატა. მაგრამაც ცოტა იწმინდება თითქოს. უნდადია. გუშინაც მოიწმინდეს. ბათუმში წავედით, საქმეზე ვიყავით, ვიდეგით დიდ საცოფში. და მე ბოლოს ვიბანავდი, ისეთი კარგი იყო წყარი. სუფთა კამკამა და ბათუმის სანაპიროსთან რა პრობლემას მაქვს ერთად ისაი, რომ ისე იგი პირდაპირ ვარდება. ანუ ნელა კი ესეთი ჩოლებრივი სანაპირო კი არა, იმენა ვარდება შესაძლოა. მომიტანე ხოლმე. თმა დავიბანე და აღარ გამიშრია, იმიტომ რომ მე დაანძრეს კი გვეყვიძა, მაგრამ დანარჩენებს ეძინათ და არ ჩავხდე, რომ არ გამეგვიძებინა და ესე გაშრა თავისით და აი ვაფშე აი ასეთია ჩემი თმა, აი ასეთია ჩემი ბუნებრივი თმა. მე ძალიან მომწონს, აი უბრალოდ ძალიან მომწონს. აი ვიღებთ ასეთი ქოლგა. ორი ვარიანტი იყო არჩევანში, ანუ ერთი იყო 60 ლარიანი, რომელიც რა თქმა უნდა არ ვიყიდია 60 ლარს ქოლგაში, ზის ქოლგაში ნახტარ გადავიხდი და ეს იყო 15 ლარიანი. ასეთი ჩასატები აქვს, ასე იგი ბავშვები ზურგზე გადაკიდებულ მოქმედ ბავშვებს. ჩოლებრივი სტანდარტული საყვარელი ქოლგა. ასეთი. იყო სხვადასხვა ფერები. მე მინდოდა ცისფერი, მაგრამ იკას მოეწონა ძალიან ეს ცისფერი.
და თორნიკეს და მე მგონი მართლა ეს ყველაზე ლამაზი და ეფექტური გამოვიდა. გაჩვენებთ ახლა შორიდან როგორია. Bu maşini ayamış çatmış asıl et kadar. Ay. Da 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 da. Pupala. Efti tutun modi. Modi. Ay tetri çerdi yürü ak kuemot ekranıza. Heda kuemot. Ay ay yes ay. Ay yes. Ay yes. Ay yes. Akit. Heda. აი. ხო. აი ახლა ეს დამტკები მე. და მაგას დაჭირე ფოტოს გადამიღებს. სა, სპასა. აი, ასეთია, ნახე. და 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 და. ის უმაწოდე? და და და. აი ის. გავშალე ხოლგა. ასე. ხო და ჩემოტკბილებო? ახლა შეიარაღებული ვარ კოლგით და როგორ გიგოთ რა თქმა უნდა სუთან ვატარებთ ახლა. იმიტომ რომ ყოველ ჯერზე რომ იქირაო კოლგა, რა ვიცი, ჯობია რომ იყიდო. ხო ჯობია, ჯობია. ხო და მე თბილისშიც წავიღებ, გონიათ აქ დავწოთ? არა, თბილისშიც წავიღებ და ჩემი ლამაზი ის როა მაგიდა. ჩემი ლამაზი მაგიდა რო არის? მწვანე, რომელიც გარეთ დასადგომად იყო, იმაში ჩავურჯე ფშუაში აქ სამის ადგილი და დავთქავ გარეთ და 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 აი ასეთი საყვარელი ხოლგა მაქვს. ჰმ? როგორი ფონი აბა? მოდი გავიროჯოთ. ეს ძა გამახსენდა. კომედი შოუს უყურებდი და ესე იგი როგორი კრიშაზე ასე ქვია. ხო იცი კრიშაზე რომ იროჯებიან ხოლმე თბილისელი გოგოები. ხო. ხო და ეს და ქვია თამუნალე ყეიშვილი და ის მეორე როა. რა ქუმას მეორე როა. სათია? სათია ქვია მგონი. ეს კრიშაზე არის და ეს ზის კრიშაზე ის რა ქვია ლეკოიშვილი თამუნა და ის ურეკავს ტელეფონს და ებნება აუ გოგო ბოდრუმში ვარ იცი როგორ ვისვენებ იცი აუ გუში ბუნგალოები დავიმხეთო აუ მართლა მე კიდე ახლა ბათუმში ვარ ისე უნდა და ამ დროს მოდის ის და ხვდებიან ერთ კრიშაზე აუ პროსტა რა პრიკოლი იყო. ვისაც ნანახი გაქვთ ეს სკეჩი და მიწერ. Вообще ვინც უყურებთ კომედი შოუს. მე ამ ემენდებსაც ყოველთვის ესე ვჭამ. ძალიან არ მიყვარს კბილებზე რომ ხდება ის გარსი, რაც აქ გარედან, ანუ ჩასაკბეჭად. იუ, არ მიყვარს. ამიტომ პირში ვადნობ. ეს საღებავი ხოდნება? ნება. და მე პრიალა ხდება. მე ძნება და მე უფრო кайია დასაღეჭად. ეს ყავა ასე უფრო ასატანია. ახლა დავშალოთ კოლგა. ო, მოვიდა. ჩემი ჰერკულეს. ლეიდი ჩინა, ხო? ხო. ჩინა. მერა ჩემი ტელეფონი made in china მაგრამ შენიურად იწერს. უნდა მეკითხა ტელეფონისთვის ხო ტელეფონო მეკი? ჩასაძირი. მერა ხო. ორი ადამიანი ერთმანეთს აბსოლუტურად სხვადასხვა მხარე ამხრივ. მე გავბრუნდი ამ ჩასადებს, მოვისროდი და ეს ხელი ფატარებდი ამას და მეორე ნაწილს ყოველ ჯერ უნდა ჩადოს, დაკეტოს,
და ასე წამოიღოს და ხათრით ხათრით და დიდი სიყვარულით არის რომ არ გადავა. ახლა იგი სატარებად როგორია ეს როგორია? სახლის დავაგება. დავგავე აქაურობა. მე გამოვწმინდეთ საერთო ძალებით. თან წუწუნებ რომ მეთქი. ესე იგი, ანუ მე მეთქი ეს დრო, მეთქი ახლა შემეძლო გამეტარებინა. წახვედი. გამეტარებინა პლაჟზე. ზღვაზე, რატო უნდა დავხარჯო მეთქი ეს დრო აქ? სახლის მოგვაში. აი, ყველაზე საშინელი იცით რა არის სახლის დავაგებაში? ისო ყოველ დღე უნდა ავაგო. ესე იგი, აი, დავგავე დღეს, გავწმინდე. გავასუფთავე, მაგრამ. დაგიხდება იმ ბავშვისთვის. მაგრამ ხვალ ისევ გასარეცხი და გასასუფთავებელი. მოიტა ბა ახლა დავაფიქსიროთ რეაქცია. იკა, მოდი. ბაშედი. შედი. ჩაიხედი. ვინ იყო? მოვიდა ვინმე? მოდიში მაგრამ ოჩა. რა მხელა აღფთოვანება. ტუალეტი გავხიხე ბავშვები. ხეი. კრიოლა. აი აქ. ხავსები ქო. კიდე ბული. კიდე გააკეთე ვერ დააფიქსირე. ხმერთ. აი. ამისთვის ღირსხობენ რა სახლი დაალაგოს ადამიანმა. ფრიბაკას იგი და ისინი. თუ მიჭყვებთ მანდ და ისინი. დაგინანი დაწის. ის რაღაც ის. კაი. აბა რა უნდა ქნა? პაპული გადავიხადოთ. ესე იგი ბავშვებო, მე მინდა ბოტანიკურ ბაღში წასვლა. დღეს წავიდეთ. არ ვიცი, 5 კილომეტრია. ხეხით მოსავლელი. თორნიკეს ეზარება ფეხით სიარული. თორნიკე არ იმას ქნა გაკეთე და შენი სუპი? არ გადავწურო? აბა. რა ჩაფლავდება? აკეთე. მინდეს. ხელდაზმამი ჩავიჯი აქამდე. კონდა რამის აქე. იქ გუბკა ქვემოთ წევს მაგისტვის. და შაბყავი ხეთ მერთო ჩემო. და გავწმინდე. მაგრამ იცით რა არის? ესე იგი, мотиваციას გაძლევს, ანუ რომ ხედავ რომ სუფთავდება. ანუ რომ ამოუს მე მეგონა ეგარი და სუფთავდებოდა, მაგრამ ეგარი ყველაფერი. რომ ამოუსვიდა, გაათეთრდა გაკრიალა. და ხალხი შორის პარალელს რო ავლე. ხო. განსხვავებას ხედა? ხო. ამშენ რო აკეთებ ამას. აი ეს, აი აქ როგორი ხაზები, მაგრამ ნიცა მაქვს ხედავთ, ჩემი კუპარნიკის. უნდა მოვიხსნა ხოლმე, სულ მავიწყდება. მე უკვე მაქვს ზაგარი, ზაგარიც ჩანს თუ არა? მაგრამ მაქვს ზაგარი და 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 ესე იგი ბავშვებო, სუპის გუშინ იკა მას მენებს სიმღერას, რომელიც არის იცით როგორი? სუპერ ცნობილი. აი 1,300,000 ჯერ გაქვს მოსმენილი და მე ვარ ბაბა ვიმღერისო. და მე ვარ ადამიანი, რომელსაც აქვს საშინელი სმენა, როგორი იცით? აი სპილომ რო დააბიჯა ყურზე ბავშვობაში. ეგეთი. პრივეტ. ჰელო. აჰ, გადავარდები. ამ მომდევნებს დაგრჩა. მე და რა კაია, უნდა ერთი მე და აჰა, თვითონ ყველა. დაასრულე, დაასრულე. რა დავასრულო? ანუ ესე ამბობ. სიმღერა. ხო, აჰა.
ხოთა ესე იგი მას მე დაბო ესო ისეთიაო რომ გითხრაო შეგხვდება მე რა ვინ მღერისო ხოთა ვუსმენ და ვეკითხებ ჯერ მაიკლ ჯექსონი ხო არა ფრედი გამორიცხი ჯერ მაიკლ ჯექსონი თქვი მე ფრედი მერკური თქვი არ მითხავ ფრედი არ არის არ მითხავ ფრედი არა ფრედი გამორიცხი არ არისო არ არისო ხა და ბოლოს დანებდი ბოლოს დავნებ მითხარი მე თქვი და ვინ აღმოჩნდა ვინ აღმოჩნდა? ელტონ ჯონი? ხო, ელტონ ჯონი. და ვუთხრა, და რომ მითხრა, ელოდება ახლა ჩემგან რომ მე ვეტყვი რომ აუ აი როგორ ვერ მივხვდი და მე კიდევ ამბობ რომ ვერასდროს ვერ მივხვდებოდი. რა უქნას მე და მართლა ეგეთ იმას. არ მინახი ადამიანი, რომელსაც ჩემზე უარესი სმენა. პროსტა არ მინახია. ყველა მღერის ყველა შეიძლება აკვეს იმას მელოდიას და მელოდია რო არის და მე რო ვამღერი მაგრამ აი ეს ორი სულიად გაცხარდი რა ასე თუ ისე თორნიკესაა ასე თუ ისე ერგვევი შენს მუსიკაში თორე ანუ არა როგორ რაღაცა იცი მე მომწონს კარგი სიმღერები მომწონს მართლა მაგრამ საქმე იმაში რომ მე თვითონ ანუ შიგნით გულში ჩემთვის უხმოდ რომ მღერი, თქოს ვერ მთხოვა ეს მელოდია იმენ ხმას რო ვიღებ, всё, სულ სხვაგან მივდივარ. ბავშვობაში რომ მღეროდი ხოლმე დეიდა ჩემი მომხო, ჩუმანტი ყავის საშენო სიმღერა არ არის. კიდე დამიდოთ ცეკვაზე სიარულზე, ცეკვაზე არ მოტანეს, იმიტომ რომ ღამის საათებში იყო ხოლმე სასიარულო და ანუ არავინ არ იყო ვინც მომიყარნა, ბებია ჩემო ხოლმე იყო და ჩემ ეგ იქ იყო ქვემოთ შეტენილი და გამოვიღე, გავრეცხე და გავშალე. საოცარი. მმ. და ამდენი მეჩიც გავრეცხე რაღაც. ეს სადეგდო. არ სადეგდო, აი აქ იყო შეფუთული. რა ვიცი ზედაზის ყველა. მმ. ჩემი ამენდენზელი პატარები იყო ეს წილი. ეს თხილიანი. აა შევძლე. ხილანი უფრო ცოტა სამარხი. აგეთ ხარი. ხილანი ზობი ათქო. არა შოკოლადიანი. მმ. ხილანი. სამიდივარ დღეს? რავი, ჯერ არ ვიცი. ახლა ბანიური ბაზიო. ახლა უნდა დავაწყოთ გეგმები. ხო, მე მინდა ზამბოტანიკური ბაზი. დღეს და დღეს აღშვიდია და მე ზუსტანი გეძახოთ, ჩქარაწავლე, სა მე ვიარო დაკედი კიდე და გუშინ იმდენი ვიარე, რომ დღეს აღარ დავშანცავს. ბოტანიკური ბაღი არაა ცუდი, მაგრამ ძვირია. მამიდა. ანუ მიესალმე. ჰაი. და ახლა ვიდეოს დამთავრდება.